როდესაც მიდიოდა შეთანხმებაზე საუბარი რეგიონებში საერთო მაჟორიტარებზე, თქვენი პარტიის ერთ-ერთი ძირითადი არგუმენტი იყო და თქვენც ამბობდით ხოლმე ბევრ ეთერში გეთქვამთ, რომ პროპორციული არის თავარი ბრძოლის ხაზი და მაჟორიტარები ვიწრო პარტიული ინტერესია ყველა პარტიისთვის. მე ვნახე რადიო თავისუფლებასთან თქვენი რამდენიმე დღის წინანდელი ინტერვიუ, სადაც ამბობთ, რომ ბიძინა ივანიშვილის ბრძოლის ხაზი ახლა როგორ ჩანს მაჟორიტარებზე გადის. მაინტერესებს, რომელს ფიქრობს, არის თუ არა მნიშვნელოვანი მაჟორიტარები და როგორ ფიქრობთ ოპოზიცია, რომ შეთანხმებულიყო მაჟორიტარებზე სხვადასხვა ოლქში, მათ შორის რეგიონებში, ეს გაზრდიდა თუ შეამცირდა მაჟორიტარების შანსები? ვიტყრათ, რომ პირველ რიგში დიახ, მე ანუ თქვენ რაც მოიყვანეთ ციტირება ჩემი ინტერვიუსი, ეს ერთმანეთს არ გამორიცხავს, მე იმიტომ თქვი სწორედ, რომ დღეს მაჟორიტარებზე გადის ბრძოლისველი, რომ ოპოზიცია იგებს პროპორციულ არჩევნებს ყველანაირი წინასწარი გამოკითხვებით, ოპოზიცია პროპორციულ არჩევნებში აიღებს მეთხმებს ვიდრე ქართული ოცნება. ამიტომ დიახ, დღეს მაჟორიტარების, ასე ვთქვათ, ბეც აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა. რა შეეხება მაჟორიტარების, ასე ვთქვათ, შესახებ შეთანხმებას, იმისთვის, რომ მაჟორიტარების შეთანხმებას კონდეს აზრი და შედეგი, ამისთვის მაჟორიტარების და ამ შეთანხმების მონაწილე ყველა პარტიის სტრატეგია უნდა უზრუნველყოფთეს იმას, რო აი ამ შეთანხმებულმა მაჟორიტარმა შეძლოს და მართლაც აიღოს ყველა პარტიის ხმა, ხო, დამეთანხმებით, ანუ მაგალითად შემიძლია გითხრათ, რომ აი ნიკა მელია არის ძალიან კარგი მაგალითი შეთანხმებული კანდიდატის, რომელიც როგორ შანს შეაგროვებს მის გარშემო არამხოლოდ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის მხარდაჭერებს, არამედ სხვა პარტიების წარმომადგენლებს. ფიქრობთ, რომ რეგიონებში ეს შეუძლებელია? არა, მე გეტყვით ჩემას კონფიგურაციას. მე გეტყვით ჩემას, მე ვფიქრობ, რომ ქალაქებში რომ დაგეკანებინათ თქვენი პარტიის რეიტინგი შესაბამისად და ასე შემდეგ. ესე იგი, მე ჩემას გეტყვით, რომ მაგალითად ძალიან სამწუხაროდ ზოგიერთი პარტიის მიერ შერჩეულმა სტრატეგიამ, რომელიც აი პირდაპირ თავს ესხმის, ხო, მაჟორიტარების ჩაშლა მე მგონი მანამდე იყო. არა, მაჟორიტარების ჩაშლა მანამდე კი არ იყო. მე მინდა გითხრათ, რატო ასე ვთქვათ, საბოლოო ჯამში ზოგიერთი, არა ჩვენი პარტიის, არამედ სხვა პარტიების გადაწყვეტილებამ რატო გამოაცალა, ასე ვთქვათ, გარკვეულწილად შინაარსი აი მაჟორიტარებზე შეთანხმებას, იმიტომ რომ აი მაგალითად შემიძლია მოვიყვანო ვაკის ოლქში ელენე ხოშტარიას, რომელსაც მე ნამდვილად ხარს უჭერდა, მიმეჩნია, რომ ძალიან ღირსეული კანდიდატია. ელენე ხოშტარიას მოუწია, რომ გარკვეულწილად დისტანცირება მოეხდინა საკუთარი. კი, თუმცა რეგიონებში მაჟორიტარებზე უარის თქმა და თქვენს მიერ დაკანებება ბევრად ადრე და ეს კონკრეტულად იგივეს გაკეთება მოუწევდა ყველა არა. მოვისმენთ, რომ იგივეს გაკეთება მოუწევდა ყველა სხვა მაჟორიტარსაც და მე ამიტომ რისი თქმა მინდა, რომ თავ თუ ჩვენ თანხმდებოდით საერთო მაჟორიტარებზე, რომ ყოფილიყო ფართო შეთანხმება, მაშინ ასევე ფართო შეთანხმება უნდა ყოფილიყო იმაზე, რომ ოპოზიციური პარტიები, ასე ვთქვათ, ერთმანეთს თავს არ ესხმიან ინფორმით, რომლითაც გადაწყვეტა მაგალითად ევროპულმა საქართველომ თავს დაესხა საერთო ნაციონალური მოძრაობა. თუმცა მოვლენათა განვითარება ესეთია, რომ ჯერ იყო მაჟორიტარებზე შეთანხმება, შემდეგ იყო თავდასხმა. არამედ სხვა პარტიების შემდეგ ეს ფიქრობ, რომ გამოეცალა შინაარსი ამ ერთიან შეთანხმებას. ბატონ დავით და შემდეგ სხვაებიც ერთი ბოდიში დავამატებ. პარტიული რეიტინგი ყველაზე გამოუსადეგარი არგუმენტია მაგ შემთხვევაში, იმიტომ რომ ნებისმიერი 30 ოლქის შემთხვევაში პარტიული რეიტინგი ყველა წინა ჩატარებული არჩევნებიდან გამომდინარე 3-მაგი, 4-მაგი, 5-მაგი იყო ნაციონალური მოძრაობა შედარებით სხვა პარტიებთან. კი ბატონო, თუმცა საერთო მაჟორიტარებზე შეთანხმება ხომ ზრდიდა მაჟორიტარების პირობებში წარმატებით. ახან მე ვიყავი იმ ფორმატის მონაწილე, რასაც ერქვა ლეიბორისტური პარტიის ფორმატი, სადაც ყველა პარტია იკრიბებოდა და მათ შორის სხვა შეთანხმებებზეც იყო საუბარი. მინდა ხაზგასმით თქვა, რომ არასდროს არც ერთ ეტაპზე არ ყოფილა ოპოზიციურ პარტიებში შეთანხმება, რომ იქნებოდა საერთო კანდიდატები მაჟორიტარულ რეგიონებში. კი, იყო საუბარი ამაზე, რომ შემდგარიყო შეთანხმება არ ყოფილა. საუბარი თბილისზე, იქიდან გამომდინარე, რომ ყველაზე ძლიერი კაცრავად ორგანიზაციები პარტიულად აქვს ნაციონალურ მოძრაობას და ამ რეალობიდან გამომდინარე საჭირო იყო მაქსიმალური მობილიზება ოპოზიციური ხმების, რაც ნიშნავდა, რომ რეგიონებში ყველა პარტიას დაეყრნენა საკუთარი კანდიდატი. მაგალითად, რომ ყოფილიყო რეგიონებში შეთანხმებული კანდიდატი, ეს იწევს თუ არა ავტომატურად იმას, რომ პარტიული პროპორციული ხაზით მაგალითად ნაციონალურ მოძრაობას, გაერთიანებულ ოპოზიციას პროპორციულ ნაწილში დააკლდებოდა ხმები? არა, ეს ისე. გაქვთ მიკროფონი.
ეს მთლად ესე არ არის, რაც თქვენ თქვით ვახო, თუმცა არის ამაში გარკვეული რეზონი და ეს ნამდვილად ესე იქნებოდა, მაგრამ ამის გამოწვევა ეს ნამდვილად არ ყოფილა. ჩვენი მთავარი ამოცანა დღეს არის, რომ რა შეიძლება მეტი ამომრჩეველი მოვიდეს არჩევნებზე. დიახ. ამისათვის გარწმუნებთ, რომ ყველას მუშაობა საჭირო, განსაკუთრებით რეგიონებში, ყველამ ჩვენ უნდა გავაკეთოთ მაქსიმუმი, რათა ჩვენი ამორჩეული მივიყვანოთ არჩევნებზე და ამ გზით დავამარცხოთ ბიზნესი. აი ლოგიკა, რომ მაგალითად ეს არ მუშაობს რეგიონებში და მუშაობს თბილისში, რა განსხვავება? თბილისში მოხერხდა ეს და ეს იყო პირველი რიგში ნაციონალური მოძრაობის დამსახურება, იქიდან გამომდინარე, რომ ნაციონალური მოძრაობა ყველაზე მეტი დათმობა გააკეთა. და კალაქში და არ თქო არც რეიტინგს არ დაეყნო და არ შესაძლებლობებს რაც თქო. თუ არა რომ უკეთესი იქნებოდა რომ შემდგარიყო ეს რეგიონებშიც თუნდაც ისე როგორც თქვენ მიგაჩნიათ სწორად. აი ეხლა წარსულზე რა იქნებოდა ჩვენ დროს კარგავთ ამ საეთრო დროს კარგავთ და თავარს ვწდებით, თავარ ხაზს ვწდებით და შეიძლება გადაცემის ფორმატის ეს უფრო საინტერესო, მაგრამ თავარი ხაზი არის დღეს ის და გულწრფელად ყველა პარტიიდან ვინც არის რუსთავში, თელავში და სხვა რეგიონებში მოუწოდებთ მათ განსაკუთრებით ოპოზიციონერებს, რომ ყველა მაქსიმალურად მივიყვანოთ ჩვენი ამორჩეული. აი ეს არის ფორმულა ბიძინა ივანიშვილის დამარცხების. ესეც მიმდინარე პოლიტიკური პროცესის ნაწილია და ეს კითხვები არსებობს, ხო, ამიტომ კითხვები, კითხვები არსებობს გულწრფელად არჩენებიდან დარჩენილია ორი დღე. ჩვენი საუკეთესო, ჩვენი საუკეთესო ინტერესი არის ხიდან სხვა ჟურნალისტი. ჩვენი საუკეთესო ინტერესი არის ბიძინა ივანიშვილის დამარცხება, ამიტომ ყველა კანდიდატმა და რაც შეიძლება მეტი თუ გააკეთებს ამას, ბუნებრივია მეტი ამორჩეულმა უნდა გავაკეთოთ, რომ ჩვენი ამორჩეული მივყავნოთ არჩევნებზე და აი გარწმუნებთ, ეს იქნება რეცეპტი ბიზნესის. დიდი მადლობა. დიდი იყო ველი და მერაბ მეტრეველი. ველი და მეტი ჩართული ადამიანი უფრო მეტი ოპოზიციური. კი ბატონო გიორგი, დიდი მადლობა. შემდეგი შეხვედრა.